გამარჯობა მეგობრებო, მე სანდრო ვარ, თქვენ კიჩემს სექტორში იმყოფებით. იმთეთრი წრის სექტორში, რომელიც წარმატებისკენ მიდრეკილი და თვითგანვითარებით დაინტერესებული ადამიანებისგან შედგება. ძალიან ბევრი შეკითხვა იქნება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოვლენები განვითარდა ჩემს ცხოვრებაში, საქართველოში ყველაზე ღირებული ვიდეოს, დოპამინ დეტოქსის გამოქვეყნების შემდეგ. ალბათ ისიც გაინტერესებთ, არხს სახელი რატომ გადავარქვი. დღევანდელ საინფორმაციო ვიდეოში ამ შეკითხვებზე პასუხებს გაგცემთ. და გაგაცნობთ იმ იდეებს, რის რეალიზაციასაც მომავალი კვირების განმავლობაში ვაპირებ. თან ძალიან დიდი ხანი ამინდა, რომ YouTube-ზე ვიდეო დავდო და ცოტასაც წავივარგიშებ. ბოლო ვიდეოს გამოქვეყნების შემდეგ 54 დღე გავიდა. დოპამინის გადაღება დამონტაჟებაზე ჯამში დაიხარჯა მთელი 2021 წლის ზაფხული. იმის გამო, რომ დოპამინის გარესამყაროში ვეღარ პოულობ, თუ იმამისი ძიება წარმოსახვაში დაიწყო. თუ გინდათ, რომ мотиваცია დაიბრუნოთ, წინასწარ უნდა იგრძნოთ იმის გემურისკენაც მიდის. ანუ ჯამში 118 დღე დაუღალავი შრომა და შეუჩერებელი კონცენტრაცია იმაზე, რომ რაღაც მიზნისთვის მიმეღწია. ამ შემთხვევაში ვიდეო გადავიღო. ბოტანიკურში რო ამოდიხარ, ყველაზე მაგარი მუღამი და საკ ეს არის აღმართ. Action. Хана сам ყოველთვის მაგეთებით მხოლოდ მე და ჩემი შეყვარებული მინი, რომელიც საჭირო კადრების გადაღებაში მეხმარებოდა და მსახიობის როლს ითვისებდა. ალბათ ვიღაც იკითხავს, საერთოდ ღირდა თუ არა ვიდეოში ამ ხელა ენერგიის ჩადება, რომელმაც მხოლოდ 324 გამომწერი მომიმატა და ახლაც 2300 ნახვა აქვს. პირველი მიზეზი ის არის, რომ ეს 324 ადამიანი, რომელმაც ჩემი ვიდეოს ყურება შეძლო, ამას დამატებული გაიაზრა ის და აზროვნების მაღალ საფეხურზე ავიდა ამის დახმარებით, 1000-ჯერ ღირებულია იმ ადამიანებზე, ვისაც თვითგანვითარება საერთოდ არ აინტერესებს. ანუ ჩემ არხზე ერთი გამომწერი 1000 გამომწერს უდრის და ჯამში გამოდის, რომ ჩემს აუდიტორიას იმდენის გაკეთება შეუძლია, რამდენსაც 100-1000 ადამიანი ერთადღებული ვერ გააკეთებდა. ანუ შენ ჩემო პატივცემულო გამომწერო 1000 კაცის ღირებულება გაქვს. და კი, თუ ამ მასშტაბებით ვიმსჯელებთ, დოპამინ დეტოქსმა ძალიან დიდი შედეგი გამოიღო. მეორე მიზეზი, რატომაც ღირდა მისი გადაღება, თქვენთვის ფარული იყო. და ახლა მოგიყვებით რა მოყვა მის დადებას YouTube-ს გარეთ. იმ ფაქტმა, რომ ეს ვიდეო იყო გადაღებული ერთი ადამიანის მიერ და მთელი მონტაჟი იყო ჩემი მიერ შესრულებული, მიიქცია ძალიან ბევრი საინტერესო და გავლენიანი ადამიანის ყურადღება. რამდენიმე კომპანიის მფლობელი დამიკავშირდა მეილზე და შემოთავაზა თანამშრომლობა. გადავედი ცხოვრების სულ სხვა ეტაპზე. და ახლა უკვე გახლავართ ოფიციალურად ვიდეო კონტენტ კრეატორი, რაც თქვენი ძალიან დიდი დამსახურებაა. ასევე მივიღე მოწვევები წარმატებისკენ მიდრეკილი ადამიანებისგან, შემდგარი ორგანიზაციებისგან და ვატარებდი ძალიან საინტერესო ვებინარებს. ახლა დაგიბრუნდით და როგორც ხედავთ, არხში შევიდანე ძალიან საინტერესო ცვლილებები. პირველი, აპარატურა გავაძლიერე, რაც საშუალებას მაძლევს, რომ უკეთესი ხარისხით დავამონტაჟო ჩემი ვიდეოები. და მეორე, რასაც უკანა ფონზე ხედავთ, არხს აქვს ახალი სახელი და ლოგო. არხს აქვს ახალი სახელი, სანდრო სექტორი და მისი ლოგო გამოიყურება შემდეგნაირად. გვაქვს თეთრი წრე, რომელიც აღნიშნავს მსოფლიოში არსებული ყველა წარმატებისკენ მიდრეკილი და თვითგანვითარებით დაინტერესებული ადამიანების სრულ რაოდენობას. ანუ თეთრი წრე არის თავისთავად მოარსებე საზოგადოება, რომელშიც შედიან ადამიანები, ვისაც სამყაროს უკეთესობისკენ შეცვლის პოტენციალი აქვთ. ახლა შემოდის სანდრო, ანუ მე, რომელიც ვცდილობ ჩემი უნარებით თან ეს წრე ფერადი და ხილული გავხადო ყველასთვის, თან პლუს გავხსნა, რომ ყველასთვის ხელმისაწვდომი მიიღოს იმ ადამიანებისთვისაც, ვისაც განვითარება საერთოდ არ აღიქვამს. როგორც თქვენთვის ცნობილია, ჩემი ვიდეოები არის ძალიან რთულად გასაზრებელი იმ ადამიანებისთვის, ვისაც ცხოვრებაში განვითარების სურვილი არასდროს არ ქონიათ. მაგრამ მარტივი გასაზრებელია იმ ადამიანებისთვის, ვისაც ოდნავ მაინც უფიქრიათ საკუთარ თავზე და ოდნავ მაინც დაგვირვებიან იმას, თუ რამხელა პოტენციალი აქვს. ანუ საინტერესოა იმ ადამიანებისთვის, ვისაც შინაგანი სამყარო გააჩნიათ. გასაგებია ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც მასშტაბური მიზნები აქვს და ჯერათ რომ ამ მიზნების მიღწევა შესაძლებელია და გაუგებარია იმ ადამიანებისთვის და საერთოდ არ არის საინტერესო იმ ადამიანებისთვის, ვისაც მიზანი საერთოდ არ აქვს. ძალიან ლოგიკურია, ხო? ასე რომ მე ეგრეთ წოდებულ საზოგადოების ფილტრაციას ვახდენ. ვიკვლევ იმ ადამიანების სრულ რაოდენობას, ვისაც სამყაროს განვითარებაში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ.
ჩემი ვიდეოები რთულია და რთულიც უნდა იყოს, რადგან ეს ფილტრაციის ერთადერთი შესაძლებლობაა. ჩვენ გვაქვს იმის უფლება, რომ ერთმანეთს ვხედავდეთ და ქუჩაში ერთმანეთს ვცნობდეთ. მე რო გავდივარ გარეთ, უნდა ვიცოდე, რომ ეს ადამიანი არის თვით განვითარებით დაინტერესებული ადამიანი და მას შემიძლია ვემეგობრო. ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ვარჩევდეთ იმ ადამიანებს, ვისთანაც მეგობრობა არ გამოგვივა, იმიტომ რომ ის ადამიანი უკან დაგხვევს. და უნდა ვიცოდეთ ის ადამიანი, რომ აი ესე გამოიყურება, ან ეს არის ის ადამიანი, ვისაც შემიძლია ვემეგობრო, იმიტომ რომ ვიცი, რომ ეს ადამიანი მე წინ წამწევს. ეს არის საზოგადოების ჩვეულებრივი ფილტრაცია. ჩემი ვიდეოების სირთულის შინაარსიც, შთაგონებაც და მთელი მიზანიც ის არის, რომ სრულ რაოდენობაზე გავიდეთ. არ გაინტერესებს საქართველოში რამდენი ვართ? მე ძალიან კარგად ვაანალიზებ იმას, რომ ჩემი არხი 20000, მაქსიმუმ 30000 კაცს ვერაცდება სულ, რომ მთელი ცხოვრება ამაზე ვიცვალო. მაგრამ წარმოიდგინეთ, 30000 ჩვენნაირი ერთმანეთის დანახვა შეგვეძლება. გვეცოდინება, რომ ვართ და იმედი გვექნება, უფრო ძლიერები ვიქნებით და უფრო მეც გავაკეთებთ. ჩვენ უფლება გვაქვს ერთმანეთს ვხედავდეთ და ვიცოდეთ სად ვართ, როგორ ვართ და რამდენი ვართ. ჩემი არხის მიზანიც ესაა. ახლა იმ იდეაზე ვისაუბროთ, რომელსაც მომავალი კვირების განმავლობაში განვახორციელებ. როგორც უკვე ვახსენეთ, თეთრი წრე ყველასთვის ღია, მაგრამ რატომ ხდება ისე, რომ ჩემს არხს ის ადამიანები პოულობთ, ვინც თეთრ წრეში ისე დაცხარ? ძალიან დიდი ხანი ვფიქრობდი იმაზე, თუ როგორ მომეზიდა ის ადამიანები, ვინც თეთრი წრის გარეთ არსებობენ, ანუ ადამიანები, რომლებსაც განვითარება არ აღიუვებს და არ აინტერესებს. რაღაცა უნდა მომეფიქრებინა ისეთი, რომ ეს ადამიანები ანკესზე წამომეგო, ჩემ არხში შემომეყვანა, მათთვის ჩემი ვიდეოები მეჩვენებინა და მეინტერესებინა და ისინი განვითარების გზაზე დამეყენებინა. იდეამ თავში რამდენიმე დღის წინ დამარტყა. რა არის ის, რაც ახლა ყველა ქართველ ახალგაზრდას უნდა, რომ კონდეს? მე მათთვის ამ ყოველთვის შეთავაზება თავისუფლად შემიძლია. მოხოდიდი ინსტაგრამ გვერდი, მაგარი რილსები, პროფესიონალურად გადაღებული TikTok-ები, სასიყვარულო და მოგზაურობის ვიდეოები. თუ დაუფიქრდებით, მიხვდებით, რომ ეს არის ის ანკესზე წამოწმული ხილი, რომელიც დღეს ყველა ახალგაზრდისთვის არის სასურველი. რაც ჩამოთვალე, ყველას უნდა. თან იმდენად უნდათ, რომ ზადარიან ჩემ თვითგანვითარების კონტენტსაც უყურონ, თუ ეს საჭირო გახდება. ჩემ არხს ემატება ახალი მიმართულება. მე თქვენ გასწავლით, როგორ გახადოთ თქვენი კონტენტი სოციალურ ქსელში მაქსიმალურად ხარისხიანი. ვისწავლით Lightroom-ს და Adobe Premiere Pro-ს გამოყენებას. შეიძენთ უნარებს, რითიც აი ამ ფოტოს გადააქცევთ, აი ამ ფოტოთ და აი ამ ვიდეოს, რომელიც არის ჩვეულებრივი ორიგინალი კამერიდან გადაღებული ვიდეო, აი ამ ვიდეოთ, რასაც მთელი ვიდეოს განმავლობაში ხედავდით. სინამდვილეში ეს არის ფერების ჩახვევა, კალიბრაცია და ფერთა კორექცია, რომელიც ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია ორ თვეში ისწავლოს. ვიდეოები დაიდება ძალიან მალე. თქვენ ყველაფერი გეკნებათ იმისთვის, რომ იგივე გააკეთოთ, რასაც მე ვაკეთე. ეს განათება ეხა რაც მანათებს, თუ გონიათ, რომ ეხა სადღაც სტუდიაში ვზივარ, რომელშიც გადავიხადე $3000, ძალიან ცდებით, იმიტომ რომ აი ეს განათება არის ჩვეულებრივი ლამპა, აი აქ, აი ეს არის ჩვეულებრივი გატეხილი ფანარი, რომელშიც ფერის შესაცვლელად არის გამოყენებული ჩვეულებრივი ქაღალდი. ის მთავარი განათება ზემოდან, რაც მანათებს და აი ესეთ მაგარ ვიზუალს ქმნის, არის გაკეთებული კარდონისგან. აი დააკვირდით. და არის ჩამოკიდებული ჩვეულებრივ რკინის რაღაც ჯართზე. გეხვეწებით, ნუ გგონიათ, რომ ამ ყოლაფრის გაკეთება ნებისმიერ თქვენგანს არ შეგიძლიათ. უი, ისიც დამავიწყდა. განახებთ როგორ გავაკეთე. შეხედეთ, ჩვეულებრივი მუყაოს ქაღალდი, რომელშიც დევს ჩვეულებრივი განათება. განათება, რომელზეც ზემოდან არის გადაკრული ლურჯი ქაღალდი. ლურჯი ქაღალდი, რომელიც შეგიძლიათ ჩვეულებრივად ამოჭრათ ფერადი ფურცლებისგან, ან ჩვეულებრივი აი დოკუმენტებს რო ინახავენ. არ ვიცი ზუსტად რა ქვია, მაგრამ ფერადი გამჭირვალე ქაღალდები რო არის. აი ესეთი ეფექტების შექმნა შეგიძლიათ თითოეულ თქვენგანს და შეგიძლიათ აი ესეთი ხარისხიანი კონტენტი თავისუფლად მოხოთ. აბა მზად ხართ? იმიტომ რომ ჩემი სექტორი მზად არის ამისთვის. აბა დროებით და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოებს. Stay tuned.